დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თბილისსა და რეგიონებში მრავალი ღონისძიება იყო დაგეგმილი. თბილისში თავისუფლების მოედანზე ახალ წვეულებმა სამხედრო ფიცი საზეიმო ვითარებაში დადეს. დილიდან ვარდების მოედანზე თავდაცვის სამინისტროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს სატრანსპორტო საშუალებები და აღჭურვილობა იყო გამოფენილი. თბილისის თავზე სამხედრო ავიაციამ გადაიფრინა, სპეციალური ბუკლეტები ჩამოყარა და ორფერი კვამლით თბილისის ცაზე საქართველოს დროშა გამოსახა. 26 მაისთან დაკავშირებულ ღონისძიებებზე გვანცა პაპავაძე ამზადებს სიუჟეტს, რასაც მოგვიანებით შემოგთავაზებთ. 26 მაისი უმნიშვნელოვანესი თარიღია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ეს არის მრავალი თაობის მონაპოვარი. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ სპეციალურ სატელევიზიო მიმართვაში განაცხადა. ამასთან პრემიერმა დღევანდელ მიმართვაში პირობა დადო, რომ განსხვავებულობის გამო არავინ დაისჯება და კანონის წინაშე მიუხედავად ეთნიკური, რელიგიური თუ სექსუალური კუთვნილებისა ყველა თანასწორი იქნება. ჩემო თანამოქალაქეებო, გილოცავთ ჩვენი ქვეყნის უმთავრეს ეროვნულ დღესასწაულს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. გილოცავთ ყველას, საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. ულოცავ ამ დღეს უცხოეთში მცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებს. 95 წლის წინ, 1918 წლის 26 მაისს, ჩვენი წინაპრების ოცნება ახდა და საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა. ეს არის უმნიშვნელოვანესი თარიღი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ეს არის მრავალი თაობის მონაპოვარი, 26 მაისი ჩვენი გამაერთიანებელია. დამოუკიდებლობის მოპოვებისათვის ქართველი ხალხის თავგანწირვას, საქართველოს სახელმწიფოების აღდგენისათვის ბრძოლას უკვალოდ არ ჩაუვლია. 26 მაისს ჩვენმა ქვეყანამ დამოუკიდებლობა მოიპოვა. სახელმწიფოს პოლიტიკურ ფორმად კი დემოკრატიული რესპუბლიკა გამოცხადდა. დემოკრატიული მმართველობა, ევროპული ქვეყნების ცხოვრების წესი, ეს აირჩიეს ჩვენმა წინაპრებმა. თუმცა ამ არჩევნის გამო ჩვენი ქვეყანა მალევე დასაჯა წითელმა არმიამ. მას შემდეგ საქართველომ უმძიმესი გზა გამოიარა. 10 წლების განმავლობაში მას მოუწია არსებობა საბჭოთა იმპერიაში. ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში და ასეთი ტერორის პირობებშიც კი ქართველმა ხალხმა გადაარჩინა დამოუკიდებლობის იდეა და მრავალი ათეული წლის შემდეგ 1991 წელს საქართველოს დამოუკიდებლობა აღდგა. დამოუკიდებლობის იდეა ის ქვაკუთხედია, რომელზეც ქვეყნის სახელმწიფოებრიობა დგას. სწორედ ამ ქვაკუთხედზე უნდა ავაშენოთ დემოკრატიული ინსტიტუტები, იმისათვის რომ გავხდეთ ცივილიზებული მსოფლიოს ღირსეული სრულფასოვანი წევრი. ეს არის რთული, უდიდესი პასუხისმგებლობით გასავლელი გზა. ჩვენ ვალდებული ვართ საქართველოს თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფოს ცივილიზებული ცხოვრების წესზე გადავიყვანოთ. ჩვენ უნდა ვისწავლოთ დემოკრატიასა და თავისუფლებაში ცხოვრება. ჩვენ დიდი ტრადიციების ქვეყანა ვართ, მაგრამ თითქმის არ აგვაქვს დემოკრატიაში ცხოვრების გამოცდილება. ეს უნდა ვისწავლოთ ყველამ, ხელისუფლებამაც და ხალხმაც. დემოკრატიული ღირებულებები, ადამიანის უფლებები, ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანება, მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობების მოწესრიგება, დეოკუპაცია, კანონის უზენაესობის დამკვიდრება, თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი მედია, ეს ის საკითხებია, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობის იდეის განუყოფელი ნაწილია. ეს არის ჩვენს წინაშე მდგარი უმთავრესი გამოწვევები და ჩვენ ღირსეულად უნდა გავუკლავდეთ ამ გამოწვევებს. სახელმწიფომ კანონმა და სასამართლომ უნდა აღადგინოს სამართლიანობა, თორემ სხვანაირად უსამართლობა ახალ უსამართლობას შობს. ძალადობა ახალ ძალადობას და აღარ დამთავრდება კიშბი და ანგარიშსწორება. ქვეყანაში განუკითხაობა დაისადგურებს და ფეხზე ვეღარასოდეს წამოდგება. ჩვენ ყველას, საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, ერთსა და ბერს ჩვენი წილი პასუხისმგებლობა გვაგისრია. საქვეყნო საქმეში სამხრივი პასუხისმგებლობა არ არსებობს. ხელისუფლებას ძალიან დიდი ტვირთი აწევს. მან უნდა უხელმძღვანელოს ჩვენი ქვეყნის სწორი მიმართულებით განვითარების პროცესს. ამ პროცესში კი უაღრესად მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქის მონაწილეობა. ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებს გვჯერა თქვენი შესაძლებლობების. ჩვენ გვაქვს დიდი იმედი თქვენი მხარდაჭერის. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ დაგვეხმარებით ისე გავიაროთ ეს ურთულესი ეტაპი, რომ არ დაუშვათ არსებითი შეცდომები. პირობას გაძლევთ, რომ წინ აღუდგებით ნებისმიერ უკანონობას. ბოლოს და ბოლოს ჩვენს ქვეყანაში ყველა ერთი იქნება კანონის წინაშე, მიუხედავად ეთნიკური, რელიგიური თუ სექსუალური კუთვნილებისა. პირობას გაძლევთ განსხვავებულობის გამო თავისუფალი აზრისათვის, თავისუფალი სიტყვისათვის არავინ დაისჯება. ჩვენ ერთგული ვართ ჩვენი ტრადიციების, ჩვენი ადათ-წესების, მაგრამ ახლის შეთვისება და შექმნაც ქართული ტრადიციის განუხრელი ნაწილია. ჩვენ ღირსეული უნდა ვიყოთ არა მარტო
ჩვენი ტრადიციების ერთგულებაში, არამედ სხვათა წესჩვეულებებისა და ტრადიციების პატივისცემაში. ჩვენ ყოველთვის კრიტიკულად უნდა მივუდგეთ როგორც ფსევდოტრადიციულობაში ჩაკეტილ ქსენოფობიურ და ჰომოფობიურ მსოფლმხედველობას, ისე ყოველივე უცხოურის, ყოველივე ახლის დაუფიქრებელ, გაუაძლებელ მიმბაძველობას. ჩვენ უნდა გავხდეთ სტაბილური და ეკონომიურად მიმზიდველი ქვეყანა. ყველაფერი უნდა ვიყვნოთ, რომ ჩვენსკენ მოვატრიალოთ ჩვენი აფხაზი და ოსი ძმები და საერთოდ ერთად დავაშენოთ საერთო სახელმწიფო, რომელიც სამშობლო იქნება ყველასათვის. დღევანდელი დღე განსაკუთრებით მინდა მიულოცო სამშვიდობო მისიებში მონაწილე ჩვენს საამაყო ჯარისკაცებს, რომელთა გმირობა და თავგანწირვა ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრების დაცვას ემსახურება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მომავლის შენების პროცესში თავისი როლი შეასრულონ უმცირესობების, ყველა ეროვნების, ყველა ასაკის, ყველა სოციალური ჯგუფის წარმომადგენლება. ჩვენ ყველას გვაერთიანებს საერთო მიზანი და ეს არის დემოკრატიული საქართველო. ჩვენი მიზანია ისეთი სახელმწიფო შექმნა, სადაც პატივსცემენ განსხვავებულ აზრს, სადაც პატივსცემენ ადამიანის არჩევანს, სადაც მოქმედებს სამართლიანი კანონები და ამ კანონებს ემორჩილებიან, სადაც სასამართლოს განაჩენი მიუგრძებელია, სადაც ბიზნესი თავისუფალია. საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა ჩვენს ხალხს სიცოცხლის ფასად დაუჯდა. ეს არის ყველაზე დიდი რამ, რაც ქვეყანას დასჭირდა თავისი შვილებისაგან. დღეს ჩვენი ყველაზე დიდი ვალდებულება გაუფრთხილდეთ ამ მონაპოვარს. დავიცვათ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და ავაშენოთ დემოკრატიული სახელმწიფო. ამას კი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის განცდით ცხოვრება სჭირდება. გისურვებთ ყველას მშვიდობას, ჩვენი ქვეყნის გამთლიანებას, გაძლიერებას, კეთილდღეობას. გისურვებთ ყოველთვის გიამაყებოდეთ დამოუკიდებელ დემოკრატიულ საქართველოში ცხოვრება. წარმატებებს გისურვებთ ყველას. პარლამენტის შენობის წინ დამონტაჟებულ სცენაზე დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი კონცერტი გრძელდება. ამ წუთებში ანსამბლ ერისიონის კონცერტი მიმდინარეობს. ერისიონის ხელმძღვანელის ჯემალ ჭკუაშსელის თქმით, დღეს სახალხო ზეიმია და ის თავის მოცეკვავეებთან ერთად აღნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. თავისუფლება ყველაზე ძვირფასია მოგეხსენებათ და ჩვენ დავიწყეთ ეგ თავისუფლების მოპოვება კარგახის უკან გრძელდება და ალბათ ვიქნებით იმ დონეზე რომ თქვენ გავიხარეთ. ეს არის საზეიმო სახალხო ზეიმი და ბედნიერია ჩვენი ანსამბლის ღებულოს მონაწილეობასაც. გურული ფერხულით გაიხსნება საერთოდ საზეიმო ცეკვით და რა ვიცი რამდენიმე ისეთ საზეიმო მრავალჟამიერს და საზეიმო სიმღერებს შევასრულებთ. ვიცი დიდი პასუხისმგებლობაა ჩვენთვის ქართველი ერის წინაშე წარსდგომა. 26 მაისთან დაკავშირებული საზეიმო ღონისძიებები პირველი გიმნაზიის წინ ამ დრომდე მიმდინარეობს. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ კონცერტში მონაწილეობა ყრუმუნჯთა კავშირის ანსამბლმაც მიიღო. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა ქართული ხალხური ცეკვები შეასრულეს. სმენა დაქვეითებული ბავშვები არიან და მეტყველება შეზღუდულები. ამათან მუშაობა ცოტა ისეთი სპეციფიკური არის და ბავშვებს ერთადერთი ტალღით ესმით მუსიკა იღებენ და გაზეპურებული აქვთ ტემპი. ქუთაისში პირველი ქართული სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმის აკაკის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში ავტორის ვასილ ამაშუკელის ძეგლი გაიხსნა. ძეგლის დადგმის ინიციატორი ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობა იყო. ძეგლის გახსნას დაესწრო ვასილ ამაშუკელის ცხოვრებისა და შემოქმედების მკვლევარი კინომცოდნე გოგი დოლიძე. გახსნაზე გამოფენილი იყო 1912 წელს აკაკის მოგზაურობის დროს გადაღებული ფოტოსურათი და მოეწყო მცირე წარმოდგენაც. აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში ვასილ ამაშუკელმა 1912 წელს გადაიღო. სწორედ აქ გადაღებული იქნა პირველი კადრი მსოფლიოს უნიკალური დოკუმენტური ფილმისა, რომელსაც ეწოდება აკაკის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში და რომელიც გადაიღო პირველმა კავკასიელმა კინოოპერატორმა ვასილ ამაშუკელმა და მისი ძეგლი დღეს აქ იხსნება. ჩვენთვის როგორც მოქანდაკისთვის და ავტორისთვის ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ თანაქალაქელი იყო და მუშაობის პროცესიც ძალიან საინტერესო იყო. ინიციატივა იყო კულტურის განყოფილების ქალაქის და ქალაქის მმართველობა მერია დაგვეხმარა, რომ ძეგლი ჩამოგვესხა.
საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გრძელდება ბათუმშიც. ამ წუთებში 6 მაისის პარკში ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრი მართავს წარმოდგენას. პარკის ტერიტორიაზე კი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის აღსაზრდელების ნამუშევრებია გამოფენილი. ზღვისპირა ქალაქში სპორტული შეჯიბრებებიც იმართება. უკვე მოეწყო შეჯიბრება მკლავჭიტში, ფეხბურთსა და ხელბურთში მიმდინარეობს ბრძოლა აჭარის პირველობისთვის ავტორ ბოლაშიც. დღეს არის წყვილთარგმნის მეორე ეტაპი. პირველი ეტაპი გასულ თვეში იყო, მეორე ეტაპი ქონდა დაგეგმილი, დავამტყიეთ 26 მაისს დღესასწაულს და მე მგონი მშვენივრად ჩატარდება ბოლომდე ყველაფერი. ეს არის სახალხო ღონისძიებები. აქ ეხლა მაგალითად მიმდინარეობს კლავჭიდი, რომელიც პროფესიონალური არ არის. ეს არის სამოყვარულო სახის ღონისძიებები, რომელიც დააფინანსა და ორგანიზატორი არის აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტი. საზეიმო ღონისძიებები გრძელდება ფოთშიც უკვე დასრულდა სანაპირო დაცვის ბაზიდან დევნილი ახალგაზრდებისთვის საზეიმო გასეირნება ღია ზღვაში. ამ წუთებში ქალაქის ცენტრალურ პარკსა და მოედანზე სხვადასხვა ღონისძიება მიმდინარეობს, მათ შორის ყვავილების მეჯლისი და მუზეუმის ექსპონატების გამოფენა. ქალაქის ცენტრში გამოიფინა კოლხური კულტურისა და ხალხური რეწვის ექსპონატების ღონისძიების ორგანიზატორთა თქმით, გამოდარების შემდეგ დღის ოფიციალური პროგრამა არ შეცვლილა. სადღესასწაულო ღონისძიებებს დღეს ფოთში გალა კონცერტი დაასრულებს, რომელშიც ქართული ესტრადის ვარსკვლავები მიიღებენ მონაწილეობას. კონცერტის ბოლოს საქართველოს ჰიმნს თიკა მახალდიანი შეასრულებს. ძალიან გახარებული და კმაყოფილი ვარ. ახალი რაიონის მაცხოვრებლები 26 მაისთან დაკავშირებით გაგვასეირნეს იახტით ზღვაში და გვაჩუქეს ერთი ლამაზი დღე. ეს არის ყვავილების მეჯლისი ფესტივალი, რომელიც უკვე ჩვეულ ტრადიციად იქცა და მეორე წელია ტარდება და მასში საჯარო სკოლები ღებულობენ მონაწილეობას. რისი მოწმების თქვენ თვითონ გახდებით და ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი ძალიან ლამაზი სანახაობა იქნება და მადლობა ღმერთს და უფალს, რომ დღეს ესეთი სასიამოვნო და კარგი ამინდი გამოგვიგზავნით. 26 მაისის საჩხერეში ჯარისკაცის მამის ფერადი ვერსიის ჩვენებით აღნიშნეს კინოთეატრში ფილმის ჩვენებას თავად ფილმის რეჟისორი დაესწრო. ჯარისკაცის მამა 1964 წელს რეზო ჩხეიძემ გადაიღო. ფილმი 2012 წელს გააფერადეს. მე მგონია კარგად ძალიან გაკეთებული. ფრიადზეა გაკეთებული. არაფერი რო არ დაკარგა, ფილმი მოემატა ბევრი გეგონება, ხელახლა უყურებ ფილმს. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თბილისსა და რეგიონებში მრავალი ღონისძიება იყო დაგეგმილი. რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში თბილისში და კიდევ რა ელოდება მოსახლეობას, გვანცა პაპავაძის სიუჟეტიდან შეიტყობთ. ვიცა დავიწყო მხედრული დისციპლინა. საზეიმო ფიცის შემდეგ საქართველოს შეიარაღებული ძალების რიგებს 172 ახალი წევრი შეემატა. კურსდამთავრებულებს ქართულ არმიაში გაწევრიანება თავდაცვის მინისტრთან ერთად გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელმა და შეიარაღებული ძალების მთავარმა სერჟანტმა მიულოცეს. დღეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღე არის, რადგან ჩვენმა წინაპრებმა მოგვიტანეს ეს სამშობლო დღემდე თავიანთი გმირული ქმედებებით და ჩვენც ვარ შთამომავლები ამ ჩვენი წინაპრების და ღირსეულად ვაგრძელებთ ჩვენი წინაპრების ამ რთულ და საამაყო გზას. მე ჩემთვის ძალიან ბედნიერი დღე არის და ჩემი თანამებრძოლებისთვის, რადგან დღეს გავხდით საქართველოს შეიარაღებული ძალების დიდი ოჯახის წევრი. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ვარდების მოედანზე სამხედრო ტექნიკა გამოიფინა. დამთვალიერებლებს აღჭურვილობის შესახებ თავად ჯარისკაცები უყვებოდნენ. განსაკუთრებული ინტერესი მოსახლეობაში მძიმე ტექნიკამ და ქართული წარმოების სხვადასხვა ტიპის შეიარაღებამ გამოიწვია. საბრძოლო ტექნიკა თავდაცვის მინისტრმაც დაათვალიერა. ფიცის დადების ცერემონიალის შემდეგ თავდაცვის მინისტრი ეროვნულ მუზეუმში მივიდა და ქართული იარაღ საჭურველის გამოფენა გახსნა. ექსპოზიციაზე 150-ზე მეტი ქართული იარაღის სახეობა იყო წარმოდგენილი. საქართველოს ყოველთვის იყო განსაკუთრებული გმირობის მაგალითებით, მაგრამ უნდა გვახსოვდეს ყველას, რომ გმირობის მაგალითებს კონკრეტული ადამიანები ჩადიოდნენ და სწორედ აი ამ აღჭურვილობის მატარებელი ხალხი უნდა უმადლოდეთ, რომ დღეს ჩვენ დამოუკიდებლობა გვაქვს, დღეს რომ სახელმწიფო გვაქვს. თავისუფლების მოედანს სამხედრო საავიაციო ტექნიკამ 3-ის ნახევარზე გადაუფრინა. საქართველოს მოსახლეობას ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე პრემიერ-მინისტრმა მიულოცა.
დამოუკიდებლობის იდეა ის ქვაკუთხედია, რომელზეც ქვეყნის სახელმწიფოებრიობა დგას. სწორედ ამ ქვაკუთხედზე უნდა ავაშენოთ დემოკრატიული ინსტიტუტები, იმისათვის რომ გავხდეთ ცივილიზებული მსოფლიოს ღირსეული სრულფასოვანი წევრი. ეს არის რთული, უდიდესი პასუხისმგებლობით გასავლელი გზა. ჩვენ ვალდებული ვართ საქართველოს თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფოს ცივილიზებული ცხოვრების წესზე გადავიყვანოთ. კიდევაც დაიზრდებიან ამ სახელწოდების წარმოდგენა პირველი გიმნაზიის წინ პანტომიმის თეატრის მსახიობებმა გამართეს. ამ წუთებში მუშაობს პანტომიმის თეატრის სცენაზე, რომლის შემდეგაც თბილისის ბიგ ბენდი განაგრძობს პროგრამას და დღის მანძილზე საღამოს 9 საათამდე წარმოდგენილი იქნება სხვა ორკესტრები. ადგილობრივი წარმოების თაფლი, ჩაი, ღვინო, ყველი და კიდევ სხვა პროდუქტები. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში მონაწილეობა სოფლის მეურნეობის სამინისტრომაც მიიღო. არიან მეღვინეები წარმოდგენილი არიან. არის თაფლის წარმოება, ყველის საკმაოდ საინტერესო რამოდენიმე წარმოება. ასევე ბიო პროდუქციის წარმოებლები არიან წარმოდგენილები. ციგნების გამოფენა გაყიდვა გაიმართა რუსთაველის თეატრთან. ეს კი კოსტიუმირებული აღლუმის ერთ-ერთი მონაწილეა. ხელოვნების სასახლის დირექტორის ორგანიზებით ახალგაზრდებმა მე-5, მე-15 და მე-17 საუკუნეების სამოსი წარმოადგინეს. აი ამ ადამიანებს, სტუდენტებს სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლიდან აცვიათ ის ეროვნული კოსტუმები და ტანსაცმელი, რომელიც საქართველოში მე-5 და მე-15, მე-17, მე-18 საუკუნეებში იყო. გარდა ამისა, მათ ხელში უკავიათ ყველა საქართველოს სახელმწიფო დროშა და ყველა დიდი ქართული ქალაქის ვიმპელი. დამოუკიდებლობის დღეს სპორტული ღონისძიებებითაც აღინიშნა. მინი ფეხბურთი, გრეხეთბოლი, კლდეზე ცოცვა, ფარიკაობა. ეს თამაშების არასრული ჩამონათვალია. დღეს ქუჩის კალათბურთს ზაზა ფაჩულია და სპორტის მინისტრი ერთად გულშემატკივრობდნენ. მე ძირითადად როგორც გაალბურთელი მოვედი იმ ადგილას, სადაც ასტრიბოლის თამაშები იქნება, არის ჩემპიონატი, შეჯიბრი და გამარჯვებული გაიმგზავრება ამერიკაში. რუსთაველის გამზირზე ღია ცისქვეშ დიჯეის მუსიკის თანხლებით შოუ მოაწყვეს ბარმენებმა. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას დღეს გრანდიოზული ფეიერვერკი დაასრულებს.